Thank you.
ნახოთ რა დაგწერა ცენტრში ძალიან საინტერესოა ჩემო პატარა მეგობრებო დიდი სულილი მქონდა სახაცმო ზეიზე ქცეოდი მაგრამ თქვენგან წერილები არ მიმიღია იმედია წელს კარგად ისწავლეთ წერა კითხვას და გაისაც შეძლებთ წერილების მოწერას გამიზიარებ თქვენ ჩანაფიქს და სურვილებს მაშინ მეც შევეცდები ბეჯითი და წარმატებული ბავშვები გავახარო ჩემი სტუმრობით ახლა უყურადღებოდ არ ვტოვებთ ამ წერსაც გიგზავნით მცირეოდენ საჩუქრებს რომელსაც თქვენი მასწავლებელი და მშობლები გადმოგცემენ გისურვებთ ბედნიერ ახალ წელს აი ეს წერილი გამოგვიგზავნა თოვლის ესე იგი მაინც ვივიდეთ საჩუქრები დავიმსახურებ ხო აი ახლა თქვენი საყვარელი თემა დედა გადასაჩუქრებს თქვენ ლამაზი საჩუქრები Thank you.